Židá ulici, to je rabit, rabit se filonskih synagogt. Tam achal pardoan pavise ova darmovića. Paolo Iașuli, Tițian Tabidze. Ესიმ გენიალური პოეტების ნაწილია, რომლებიც საქართველოში მე-19-მე-20 საუკუნეების მიჯნაზე ცისფერ ყანწელების სახელწოდებით გამოჩნდნენ. მათი ხსოვნის უკვდავ საყოფად თუმანიშვილის სახელობის თეატრმა სკოლა კომპლექს სადუნსუმასპინძლა, სადაც ცისფერ ყანწელების თემატიკის საღამო სახელწოდებით ფარშევანგები ქალაქში გაიმართა. ჩვენი სკოლის ტრადიცია ასეთი, ყოველთვის კეთდება შიდა სასკოლო პროექტი, სადაც მონაწილეობს ბაღიც და სკოლაც. წელს ჩვენს პროექტს ჰქვია ფარშევანგები ქალაქში. ეს არის შექმნილი პაოლო იაშვილისა და ტიციან ტაბიძის შემოქმედების მიხედვით. ლიტერატურულ საღამოში სკოლისა და ბაღის მოსწავლეები მონაწილეობდნენ, რომლებმაც უდიდესი სიამოვნებით წაიკითხეს ლეგენდარული პოეტების შემოქმედება. ეს ეწყობა პოეზიის საღამო, ლიტერატურული საღამო, რომელსაც მივეცით სპექტაკლის სახე, ჩართულია ქორეოგრაფიაც. Და რაც მთავარია, აი 17-16 წლის ბავშვები ამას ძალიან სიამოვნებით კითხულობენ და ჩვენი პროექტის შედეგი სწორედ ეს არის, რომ აი ამასაკის ბიჭები სცენაზე დგანან და პაოლო იაშვილს და ტიციან ტაბიძეს კითხულობენ. მე მიწევს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ლექსის საკითხო მეარღვნეები და პოეტები მეარღვნეებზე და ტიციან ტაბიძის ლექსები პაოლო იაშვილის, ან მთავარ როლში ყველა ვართ, ასე ვთქვათ, გამონდელ საღამოს. არა, ჩვეულებრივი ემოციებით ვარ. ჩვენს ამ სკოლიდან განებივრებული ვართ ესეთი ემოციებით. დღეს შესანიშნავი იყო. დიდი მადლობა. შეგახსენებთ, რომ საღამო ცისფერ ყანწელების ხსოვნას ეძღვნებოდა. აქცენტი პაოლო იაშვილსა და ტიციან ტაბიძეზე იყო გაკეთებული, რომელთა ცხოვრების განვითარება და ბოჰემური ცხოვრება ნაცვლად ჩანდა. ყოველივე ამას ქორეოგრაფიული დეტალები ავსებდა. აქვე გეტყვით, რომ მსგავსი ღონისძიებები ყოველწლიურად სკოლა სადუნის ხელმძღვანელობით ეწყობა. ისინი ცდილობენ საზოგადოებას გარკვეული წარმოდგენა შეუქმნან გასული საუკუნეების საზოგადო მოღვაწეების შესახებ.